ფაჩი დღეს აკაკი ხორავას სახელობის სამუსიკო სკოლაში წარმატებული კურსდამთავრებული მოსწავლის ნიკა დვალიშვილის ადმინმიძღვნილი კონცერტი გაიმართა. კონცერტზე ძირითადად წარმოდგენილი იყო კლასიკური ნომრები, პოლიფონია, ეტიუდი და პიესა. ღონისძიებას მოწვეული სტუმრები ესწრებოდნენ. კონცერტი იყო ჩემი აქ, ვამთავრებ და მივდივარ უმაღლესში. ვფიქრობ, თუ ჩვენ გავუწევთ უფრო გავასაჯაროებთ ამ კლასიკური მუსიკის კონცერტებს, უფრო უკეთესი იქნება ქართველი ხალხისთვის, ბავშვებისთვის, უფრო მოვლენ და ინახავენ ეკრანებზე, რომ კლასიკური მუსიკის სწავლება ბევრგან არის შესაძლებელი და გაძალიან კარგად. კურსდამთავრებული მე-12 კლასელი ლუკა დვალიშვილი, ძალიან წარმატებული და ნიჭიერი ბავშვი. წელს აბარებს კონსერვატორიაში და იმედი გვაქვს მთელ კოლექტივს და გვასახელებს და ჩააბარებს. ჩემი კლასის მოსწავლეები: ქეთი მაღლაკელიძე, ელენე გოგინოვი, ესენიც პატარა უკვე მომავალი ეთაობა, მომავალი პიანისტები, ასე ვთქვათ. ჩვენი სასწავლებელი ძალიან დიდი ხნის არის და დიდი ტრადიციების მქონე, ძალიან ბევრი ნიჭიერი ახალგაზრდა გაუზრდია და სხვადასხვა ქვეყნების საზღვარგარეთაც კი ისწავლობენ და კონსერვატორიაში აბარებენ. ასე რომ ჩვენი სასწავლებელი საკმაოდ სახელოვანია ამ მხრივ. დღევანდელი კონცერტი საათზე 19:00-ს გაგრძელდა.